Alibaba.com-ზე ქართული კომპანიების განთავსება დაიწყო თავდაპირველად პლატფორმაზე 50 კომპანია იქნება წარმოდგენილი. მომდევნო ეტაპზე კი ქართული კომპანიების რაოდენობა გაიზრდება. მნიშვნელოვანია, რომ წლიურ საწევრო გადასახადს და პროდუქციის პოპულარიზაციის და პლატფორმაზე განთავსებასთან დაკავშირებულ სხვა ხარჯებს სააგენტო აწარმოებს საქართველოში სრულად დაფარავს. ნინი ჩუბინიძე გეამბობთ. ქართული ბიზნესი გლობალურ ონლაინ ბაზარზე ერთწლიანი მუშაობის შემდეგ სააგენტო აწარმოებს საქართველოს ყველაზე მსხვილ პლატფორმასთან Alibaba-სთან შეთანხმებას მიაღწია. ელექტრონული კომერციის წამყვანი ვებ-პორტალი ქართულ მეწარმეებს საერთაშორისო პარტნიორებთან პირდაპირ ურთიერთობის საშუალებას მისცემს. აწარმოებს საქართველოში ქართული ბიზნესის პორტალზე განთავსებისათვის აუცილებელ ყველა ხარჯს სრულად დაფარავს. Მთლიანად დაუფინანსდება საწევრო გადასახადი და ეგრეთ წოდებული ონბორდინგის გადასახადი, ეს არის მარკეტინგული ხარჯები და სხვა დაკავშირებული ხარჯები იმასთან, რომ მათ უფრო შეძლონ, უფრო კონკურენტულად განათავსონ თავისი პროდუქციის რეკლამა და თავისი პროდუქცია ამ პლატფორმაზე. თავდაპირველად პლატფორმაზე 50 კომპანია განთავსდება. Alibaba-სთან თანამშრომლობის მომდევნო ეტაპზე კი ქართული კომპანიების რაოდენობა გაიზრდება. შესაბამისად, ქართულ ბიზნესს ეძლევა შანსი საკუთარი პროდუქცია 200 ქვეყანაში მილიონობით პოტენციურ მყიდველს წარუდგინოს. თავდაპირველად Alibaba-ს გუნდის მხრიდან სააგენტოს აწარმოებს საქართველოში მიერ შერჩეული კომპანიების ვერიფიკაცია ხდება. მომდევნო ეტაპზე თითოეული კომპანიისთვის ინდივიდუალურად ეგრეთ წოდებული მინი ვებგვერდი შეიქმნება. მას შემდეგ, რაც ქართული კომპანიების რაოდენობა 50-ს მიაღწევს, Alibaba-ზე ეროვნული პავილიონი განთავსდება. აწარმოებს საქართველოს სააგენტო ქართულ ბიზნეს ექსპორტის სტიმულირების სხვადასხვა ინსტრუმენტით უჭერს მხარს, მათ შორის ტექნიკური და ფინანსური დახმარებით, ტრენინგებითა და საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობით. ქართული მეწარმეები ამბობენ, რომ სააგენტოს როლი მათი პროდუქციის საზღვრების გარეთ გატანაში გადამწყვეტია. თითოეული მწარმოებლის მიზანი არის, რომ გააფართოვოს მისი გაყიდვების არეალი და შევიდეს რაც შეიძლება მეტ საექსპორტო ბაზარზე. ამაში ძალიან გვეხმარება აღნიშნული ორგანიზაცია. საშუალება მოგვეცა ქართულ კომპანიებს გქონდეს წვდომა საერთაშორისო გაყიდვებზე, გქონდეს პირდაპირ ურთიერთობა ახალ ბაიერებთან, მოგვეცა შანსი, რომ გავიტანოთ ქვეყნის გარეთ ჩვენი პროდუქცია. ქართული მეწარმეების ექსპორტის სტიმულირებისათვის სააგენტოს აწარმოებს საქართველოში მხარდაჭერით 160-მდე საერთაშორისო ღონისძიებაში 1400-მდე ბენეფიციარმა მიიღო მონაწილეობა. ამ ეტაპზე კი უკვე გადამზადებულია ექსპორტის 570 მენეჯერი.